ყოფილი მაკვანეთი მართალია შორიდან, მაგრამ დიდი სიამაყითა და მწუხარებით. ხოლ უკანასკნელ გზაზე თავის გამორჩეულ შვილს, ანზორ ერქომაიშვილს გააცილებს. ანზორ ერქომაიშვილზე სიუჟეტის მომზადება მაკვანეთის სასაფლაოსა და ნაკაშიძეების გორაზე აუცილებლად წარმოუდგენელია. გიგო ერქომაიშვილის საფლავთან ანზორის მეგობრები, დიდ ბაბუაზე ერთ-ერთ მის გამორჩეულ მოგონებას იხსენებენ. დიდი ბაბუის საფლავი ანზორ ერქომაიშვილმა რამდენიმე წლის წინ აღადგინა. დიდი ბაბუას საფლავი აღადგინა, ნახეთ. გიგო ერქომაიშვილის საფლავი აღადგინა და ბატონი ანზორი წერს კიდევაც მის წიგნებში ყველა და ეს ატამი არის საოცარი ხე. ატამი, როგორც ვიცით, ცოცხლობს ძალიან ცოტა ხანს, დაახლოებით 7-8 წელი, მეტი არ ძლებს ატამი. ეს ატამი ალბათ იქნება საუკუნეზე მეტი ხანის. და როცა ატამი ხმობას იწყებს, ძირში ახალი კლორტი ამოდის და იზრდება და სულ მუდმივად არის და საოცრება ხდება, საოცრება და აი ზუსტად ბატონი ანზორი აღწევს მის ნამუშევარში ყველა რომ საოცარი ეს არტემ ბაბუამ წამიყვანა ამის დასარგავათო რომ გავდითო მახსოვს პატარა ვიყავი და წამოდიო ბაბუას საფლავზეო დავრგოთო და გიგოს საფლავზე დარგეს ეს ატამი და მოკლედ ასეთი ისტორია ქაი ამ ხეს იქვე ნაკაშიძეების გორაც სადაც არტემ ერქომაიშვილის ჯერაც დაუმთავრებელი მუზეუმი დგას ოზურგეთის ფოლკლორის ცენტრის ხელმძღვანელი ხელოვანის ბოლოს სურვილს აჟღერებს და იმედი აქვს რომ მალე მაკვანეთში ნაკაშიძეების გორაზე არტემ ერქომაიშვილის მუზეუმი გაიხსნება. ბატონი ანზორის ჩაფიქრებული ქონდა მე ვიყავი მისი თანამოაზრე არტემ ერქომაიშვილის სახელობის სიმღერა გალობის მუზეუმის შექმნა. სადაც მთლიანად განლაგდებოდა საქართველოს ყველა კუთხის სიმღერა გალობა და დაინტერესებული ადამიანები აქ მომზადდებოდნენ და იხილავდნენ ამას. დავაფუძნეთ არტემ ერქომაიშვილის საზოგადოება და შეუდექით საქმეს. ბატონი ანზორი ამბობდა რომ მე აქ ისეთი მუზეუმი უნდა გავაკეთო რომ მთელი სოფლიოს ფოლკლორისტები აქ უნდა ჩამოვიყონ და ნახონ რომ როგორი სიმდიდრეა საქართველოსში და როგორი ქვეყანა გვაქვს ჩვენ. სამწუხაროდ არ შესრულდა და ვერ მოასწრო მან აქ ჩამოსვლა. სავადყოფოშიც ვესაუბრებოდი ბოლო პერიოდში და მითხრა მან როგორც კი გამოვეწერები სავადყოფოდან აქ ჩამოვალ და ისევე განვაგზოთ აი ეს საქმიანობა. და მე მინდა ვისარგებლო ახლა თქვენი ტელევიზიის საშუალები და ყველას ვიმართო მთავრობას, კულტურის მინისტრს, სამინისტროს ყველას რომ ბატონი ანზორი თავმდაბალი კაცი იყო და მან არ ისურვა რომ მისი ვარსკვლავი გახსნილიყო. მაგრამ მისი ვარსკვლავი იქნება თუ აი ამ მის დაწყებულ საქმეს ბოლოში მივიყვანთ. და ის იქნება მის. ბოლოს ერთად ანზორის დაბადების დღეზე იმღერეს. დღეს კი ბავშვობის მეგობარს ლოტვარე ტრისტან სიხარულიზე ცრემლით იხსენებს და ყვება მათ პირველ ნათლობას სცენაზე. პირველი ნათლობა დიდ სცენაზე მოხდა 1957 წელს. მე 10 წლის ვიყავი, ანზორი იყო 7 წლის. ვლადიმერ ერქომაიშვილმა შეაგროვა სოფლიდან ბავშვები და მესამე რესპუბლიკური ბავშვთა ოლიმპიადაზე მიგვაღებია მონაწილეობა. მოკლე შავლებით გამოვედი ტოპერის. ხვეწებით აგი რომ მოვიშოროს რაღაცა უშნა. მე მიკეთია 2. ხო და იმღერეთ რაღაცა, იქი რაღაცა გარა გურული სიმღერა ვიმღერეთ. მე ვიწყებდი გურული სიმღერას, ანზორი კრიმაჭულს ამბობდა. ხო და რომ დაუმთავრეთ იმ ხელავაცია იყო დარბაზიდან რომ შევშინდით ჩვენ ბავშვები და გავიკეცეთ სცენიდან. ლადიგონ დაგვაბრუნა ბაბუებო, აი და ასე თქვენიაო და სამირიბი ხარ. მეგობრები ანზორის უბრალოებაზე, თავმდაბლობაზე საუბრობენ და თავიან სითამამესაც უსვამენ ხას, როცა მასთან სიმღერას ბედავდნენ. ეს არის მეხის გავარდნა მოწმენდილ წელს.
ანზორის ხელაკაცი ჩვენ, ევქტიმეთ აყაიშვილს მერე არ ყოლი. მე ერთხელ სკოლაში ბატონი ანზორის ჩვენთან დებუტატად წარდგენილი და სიტყვაში რომ მიმართე, გაუტოლე, მომიბრუნდა ანზორი და ბატონო გივიო მითხრა, ექვთიმე წმინდანი იყო და მე თქვენსავით უბრალო ამდენად უბრალოებით ახსავსე და ამიტომაც დასარანია ეს ბუმბერაზი კაცის ასე ტრაგიზმით მოულოდნელად წასვლა. ჩემი მეგობრის ოჯახში რამდენს ჩამობრძანდებოდა მუდმივად მის გვერდით და თქვენ წარმოიდგინეთ ერთ-ერთი მაგიდის დროს სიმღერას კი წამოვიწყე იმდენად გავკადნი ერთი ანზორ ერქომაიშვილს. აპატიეთ ვერ აი როგორ იყო უშუალო ურთიერთობაში ახსენეთ რომ ძალიან უბრალო ძალიან ისეთი არაფრით არ შეგაწუხებდა პირიქით თუ რამე შენსად კი ვარი გქონდა ძალიან ბუმბერაშთა ხვედრი რაც იყო ეს იყო ანზორ ერქომაიშვილი. ანზორ ერქომაიშვილს ხოლ სიმღერითა და გალობით გააცილებენ. კიდევ ერთი გურული ხოლ მთაწმინდაზე ანა კალანდაძის გვერდით დამსახურებულად დაიგებს ბინას.